საკრული ბანერი და საარჩევნო პლაკატები. თქვენი პოზიცია ეს არისო, კითხა იმ პიროვნებას, ვისთანაც ღობეზე იყო რა გაკრული ეს ყველაფერი და. კიო, ჩემი პოზიცია ეს არისო და კაი-კაიო და წასულა რა მე. ხო და თუ ხელ ღამეს ჩამოხიეს ყველაფერი, დიდი ბანერი, პატარა, სულ ყველგან აქ ჩვენთან. შტაბისას და ყველა. ჩამოხი. ეს ხო გიორგი ბოტკოვი. სახელში პლაკატები აღარ დარჩა. აღარ დარჩა ფაქტიურად რა. არც კანდიდატის პლაკატი დარჩა. ჩვენი კოალიციიდან და არც პატარა არც დიდი ყველა ჩამოხიეს აბსოლუტურად. აი ამის სუხელ მოხდა ეს ფაქტი, რასაც უყურებთ. არის დაჯგუფება ნაციონალებიდან და მარტო ეს პირველი შემთხვევა არ არის, ეს მეორე შემთხვევა და მარტო აქ არ არის დაფიქსირებული. ყველა ჩვენ სტაბში ანგრევენ, ლეწავენ, გვიხევენ პლაკატებს და რა ვიცი, თუ რამე გასაფუჭებელია, ყველაფერს საფუჭები. წინა შემთხვევაზე შუშა არც ერთი არ იყო გატეხილი, პლაკატები იყო ჩამოხეული და დროშა იყო წაღებული. თქვენთანაც ხომ არ ყოფილა მუქარ შემთხვევა, წინასწარი გაფრთხილება პლაკატების ჩამოხსნის შესახებ და დროშის დაღების შესახებ? არავის, არავის თან არაფერი გაფრთხილება არ მიუცია.